აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომა გაიმართა, რომელზეც ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს 2023-24 წლებში მიზნობრივი პროგრამების შესრულების მიმდინარეობის შესახებ იმსჯელეს. ხდომის მუშაობაში აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვისა და ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. მოისმინეს ჯანდაცვის სამინისტროს პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის ლელა დუნდუას მოხსენება ჯანდაცვის პროგრამების მიმართულებებზე, მათი განხორციელების თავისებურებებზე. დაისვა კითხვები და მოსაზრებები სფეროს ცალკეულ საკითხებზე, მათი შესრულების მაჩვენებლებზე, არსებულ პრობლემებზე, რაზეც მომხსენებელმა და მოწვეულმა სტუმრებმა პასუხები გასცეს. კომიტეტის ხდომაზე ითქვა, რომ მსგავსი საქმიანი განხილვები მომავალშიც გაგრძელდება სხვა უწყებებთან. ჩვენ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე პერიოდულად გეგმავთ ცალკეული მხარჯავების და მათი ქვემდებარე სტრუქტურებში ფინანსების ბიუჯეტით გათვალისწინებული, რესპუბლიკური ბიუჯეტით გათვალისწინებული ასიგნებების ხარჯვის მიმდინარეობის საკითხებს. ეს პრაქტიკაში პირდაპირ ვიტყვი, რომ მაინც და მაინც დანერგილი არ იყო იშვიათი გამონაკლისების გარდა, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ახლებური მიდგომები დავაფიქსიროთ ამ საკითხთან მიმართებაში და პერიოდული შუალედური მიღწევები, შედეგების მიღწევის საკითხში ქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია. შეხვედრა იყო საკმაოდ პოზიტიური, საქმიანი და შედეგზე ორიენტირებული და მე ვფიქრობ, ასეთი თანამშრომლობა შემდგომში დადებით გავლენას მოახდენს სამინისტროს და აღნიშნული კომიტეტს შორის საქმიანობაზე. სამინისტროს ზოგადად თავის პროგრამებს ახორციელებს იმ პრიორიტეტების ფარგლებში, რასაც სამინისტრომ მიზნად დაისახა. პრიორიტეტი ძირითადი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის ხელმისაწვდომობა სამედიცინო მომსახურებაზე, როგორც ჰოსპიტალურ ნაწილში, ისევე პირველადი ჯანდაცვის რგოლთან მიმართებაში. და სწორედ ეს პროგრამები, რომელსაც აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო ახორციელებს, ამისკენ არის მიმართული.